თბილისში 14 ივლისს ლუდის ფესტივალი გაიხსნება. ორგანიზატორების განცხადებით, სტუმრებს ლუდს და სხვადასხვა გასართობ ღონისძიებებს შესთავაზებენ. ფესტივალის განმავლობაში პრიზებიც გათამაშდება, ღონისძიება ვარდების მოედანზე გაიხსნება. ფესტივალის დაწყებამდე ორგანიზატორებმა ლუდის მოყვარულებს შარდენის ბაღში უმასპინძლეს, სადაც ლუდის ფესტივალზე დაგეგმილი ღონისძიებები გააცნეს. Ლუდის ფესტივალზე ტრადიციულად შევთავაზებთ ძალიან ბევრ ლუდს, ცივს, ასევე შევთავაზებთ ცოცხალ მუსიკას და ბევრ გასართობ თამაშს, ხონდებას, სადაც შეიძლება მომსმელებს პრიზების მოგება.